Zurab Joanias, ertguli megobroba gauciet. Yeah. Es pasuchi aris. Simartle. Ben moiget khutasi lari da gadalakhundot istorias. Zurigo ro gardaitsola Joani atsonos gertba. Მე მქონდა ქორწილი დანიშნული, ეს იყო მეჯვარი. და პირველი მან შემატყობინა, რომ ეს უბედურებაა, გეგე და ყველაფერი უნდა გადავდოთ და ჩვენს ხოლმე. აა, ბატონი ზურას გარდაცვალების დროს გადავდეთ მე რაღაც. გადავდეთ. დღეს როგორ მიგაჩნიათ ბატონო ბესვაი, აქვე კითხოთ, მისი გარდაცვალება ეს იყო ტრაგიკული მოვლენა თუ თქვენს გაქვთ კითხვის ნიშნები? რა თქმა უნდა, კითხვის ნიშნები კი არა, ღრმა და ვარ დარწმუნებული, რომ ეს იყო მკვლელობა. და მე ისეთი ბინძური თემის აგორებას ცადეს, რომელიც აი ქართველი კაცისთვისაც მენტალობასთან შეხება და რაღაც აი ცუდად მოქმედებს და გათვლა ის იყო რომ ხე ერთი მაიცა კაცო ნახე რაგორი ისა და რომ ჩავლილიყო რა ესე